Umzimesia საერთაშორისო გამოხმაურება დილიდან ყველა გამოსვლისა და განცხადების მთავარი თემა უკრაინაზე მიტანილი საჰაერო იერიშებია, ბარბაროსობა, ტერორიზმი, სამხედრო დანაშაული, მშვიდობიან მოსახლეობაზე შემზარავი თავდასხმები. ასეთი შეფასებები ისმის მსოფლიო ლიდერებისგან. ლიდერთა ნაწილი უკრაინის პრეზიდენტს პირადად ესაუბრა საჭიროა დამატებითი სამხედრო და ფინანსური დახმარების მობილიზება. ეს არის მთავარი გზავნილი და დაპირება, რომელსაც დღევანდელი დარტყმების შემდეგ ოფიციალური კიევი დასავლეთისგან იღებს. აქცენტი კეთდება საჰარო თავდაცვის სისტემების მიწოდებაზე. შეფასებებში ყველა თანხმდება, რომ მასირებული შეტევები რუსეთის სისუსტეზე მიუთითებს. ზელენსკი რუსეთის იზოლაციის მიზნით ზეწოლის კიდევ უფრო გაძლიერებას და ცის დაცვაში დახმარებას ითხოვს. ლევან ახალაი ადევნებს თვალს საერთაშორისო ორგანიზაციებისა და ლიდერების შეფასებებს. ლევან, როგორია გამოხმაურება? Ერთან თან მსოფლიო რუსეთის მიერ უკრაინის ტერიტორიაზე დღეს მიტანილ სარაკეტო იერიშებს ომის დანაშაულს და ბარბაროსობას უწოდებს. სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ უკრაინის პრეზიდენტს ტელეფონით დაუკავშირდა პოლონელი კოლეგა ანჯეი დუდა. როგორც ის ტვიტერის გვერდზე წერს, მან მაყურადღება ამ სატელეფონო საუბრის დროს გამახვილა რუსეთის იზოლაციის აუცილებლობაზე. მანამდე კი, როგორც პოლონეთის პრეზიდენტის კანცელარია იუწყება, დუდა კონსულტაციებს მართავდა ნატოს გენერალურ მდივანთან, სადაც განიხილებოდა უკრაინის მხარდაჭერის მნიშვნელობა. კიდევ ერთი ხისტი განცხადება სულ ცოტა ხნის წინ გავრცელა ლიეტუვის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა, რომელმაც მოითხოვა, რომ უკრაინისათვის ყველანაირ იარაღზე შეიარაღებაზე მიწოდების შეზღუდვა მოიხსნას, რათა უკრაინა დაიცვას თავი რუსეთის მიერ განხორციელებული გენოციდისგან. უკრაინაში განხორციელებული თავდასხმას ასევე გამოეხმაურა ნატოს გენერალური მდივანიც, იენს სტოლტენბერგმა ტვიტერის გვერდზე თქვა, რომ ალიანსმა უკრაინელების მხარდაჭერის პირობა დადო და ის ასეც გაგრძელდება. უკრაინის პრეზიდენტს სატელეფონო საუბარი ჰქონდა დღეს ასევე დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან, ლი სტრასთან. როგორც ზელენსკი ამბობს, უკრაინას აქვს იმედი, რომ დიდი ბრიტანეთი იქნება ლიდერი ქვეყანა უკრაინის სამხედრო მხარდაჭერის და ასევე საერთაშორისო მხარდაჭერის კონსოლიდაციაში. რაც შეეხება ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, ლიდერებს უკრაინის პრეზიდენტი ტელეფონით დაუკავშირდა დღეს საფრანგეთის პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს. ის მან კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი მაკრონმა და დაადოსტურა უკრაინის მხარდაჭერა და უკიდურესი შეშფოთება გამოთქვა მოქალაქეების დაღუპვის გამო. ზელენსკისთან სატელეფონო საუბარი ასევე გამართა დღეს გერმანიის კანცლერმა, რომელიც ხვდებოდა დღეს თავის უნგრელ კოლეგას ვიქტორ ორბანს ბერლინში. როგორც ბერლინში აცხადებენ, შოლცი უკრაინაში არსებულ მდგომარეობას დიდი შვიდეულის წევრი სახელმწიფოების შეკრებაზეც განიხილავს და დაუბრუნდება. ერთადერთი ლიდერი ევროკავშირის, რომელიც დღეს ვიდეო მიმართვით გამოეხმაურა დღევანდელ განცხადებას, ეს იყო ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი. მან სპეციალური ვიდეო მიმართვა, ჩაწერა ესტონელ კოლეგასთან ერთად. დანარჩენი ლიდერები კი მხოლოდ ტვიტერით გამოეხმაურდნენ, ეს იყო შარლ მიშელი და ასევე ჟოზეფ ბორელი. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ განცხადება, რომელიც გააკეთა ევროკომისიის პრეზიდენტმა, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიც გამოეხმაურა ტვიტერით უკრაინაზე თავდასხმას. მათ შორის იყო ამერიკის ელჩი ბრიჯიტ ბრინგი, რომელმაც ცოტა ხნის წინ გაავრცელა აი ეს ტვიტი, რომელსაც ახლა ხედავთ ეკრანზე, და ამ ტვიტში ჩანს, რომ ის ხვდება უკრაინის პრეზიდენტს. ამ ტვიტს თან ახლავს ჩანაწერი, რომელშიც ის ამბობს, რომ პრეზიდენტი ზელენსკი არის უშიშარი და კიდევ ერთხელ აცხადებს და უცხადებს მხარდაჭერას უკრაინას, სიტყვებით დიდება უკრაინას. ახლა კი მოვისმინოთ, როგორც გითხარით, ევროკომისიის პრეზიდენტისა და ესტონეთის პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებული განცხადებები. I am shocked and appalled. შოკირებული და შეძრული ვარ კიევზე და უკრაინის სხვა ქალაქებზე ხისტი თავდასხმის გამო. რუსეთმა კიდევ ერთხელ აჩვენა მსოფლიოს, რას უჭერს მხარს. ესაა ტერორი და სისასტიკე. დამნაშავეებმა პასუხი უნდა აგონ. გლობთ დაღუპულებს და ვუგზავნის სამძიმარს ჩვენს უკრაინელ მეგობრებს. ვიცი, რომ უკრაინელებს ვერ დააშინებენ და მათ იციან, რომ ჩვენ მათ გვერდით ვიქნებით, ვიდრე ეს საჭირო იქნება. ჩვენ აქ ვდგავართ ევროკავშირის აღმოსავლეთ საზღვარზე. ჩვენ ვუგზავნით უკრაინელებს შემდეგ ზამნილს. ჩვენ თქვენს გვერდით ვართ ყველა შესაძლებელი გზით. ჩვენ მოკავშირეებმა აუცილებლად უნდა მოგაწოდოთ საჰაერო თავდაცვის სისტემები, რომ უკრაინელებმა შეძლონ ქალაქების და მოქალაქეების დაცვა. რუსეთი კონფლიქტის ესკალაციას ახდენს, რომ მოქალაქეებს ზიანი მიაყენოს. ჩვენ დაღუპულთა ოჯახებთან და უკრაინასთან ვდგავართ.
Канцлери Шолци дилит еса убра телефонит украинис президент Володимир Зеленскис шекмил ситуациазе. Са телефону саубрис дрос мас ацнобес Киевши шекмили мдгалмареоби шесахе. Канцлерма даадастура украинисадми Германиисада диди шуйдеулис цеври коагнебис солидароба. Ман ткваром Германия гаакетепс хвелаперс даматебити дахмарабис мобилизациисатуис. Гансакутрабит дазиенебули да дангреули самокалако инфраструктурис ахсадгенат. Დღესვე ტვიტერით გამოეხმაურდნენ უკრაინაზე რუსეთის მიერ განხორციელებულ თავდასხმას საქართველოს ხელისუფლების წევრებიც. Კერძოდ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ თავდასხმის მიზანი იყო შიშის დათესვა, თუმცა მსოფლიომ მისი თქმით უკვე იხილა უკრაინელების შემართება და მთელი საქართველო ახლა უკრაინელების გვერდით დგას. ტვიტერზე გამოეხმაურა რუსეთის აგრესია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ჩალვა პაპუაშვილის თქმით, სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე და მოქალაქეებზე თავდასხმა მიუღებელია და ეს სიგიჟე უნდა შეწყდეს, წერს პაპუაშვილი. უკრაინის შესახებ მსჯელობა უკვე გაგრძელდება დიდი შვიდეულის ფორმატში, როგორც აღნიშნა ამ კვირაში ასევე დაგეგმილია უკრაინის პარტნიორი და მხარდამჭერი ქვეყნების შეკრება ბრიუსელში, სადაც ისინი რამშტაინის ფორმატში იმსჯელებენ უკრაინის სამხედრო მხარდაჭერის გაძლიერებას. Მადლობა, ლევან ახალაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.